Taros Gashla, Moma Valik Viris Prognose, Mugasame, Bitchen, Popepit, Taros Arse. Twentus Gashli, but Reulip Aro, I S Daro, in the Gachunot, Vince Aritzit, Vince Ahalishim Matebule Behart, Taros Arse, I Segamoy Urebest Aro, Shekmili at Aro Rider Waitis Sapuzolze, at Mount, the classic Urit Aros. Mishnuluba, Smas, Aesetica Musahuleba, all that are its real, Rasinchans is real. Akaris Otri Pozitia, Taramarto Otri, Ziritadat Otri, Esaris Ori Pozitia, Rasat Chemfreda, Taratari Missi Mishnuluba. Shemdek, Tugada Ihreba, Magaitat, Tuamova Isero, Aesaik Nebagada, Riliho, Esimas Nishnavs Rom, At Kavenk and Modis Sherigeba, Shechvedra. Ახალი ურთიერთობა, დაკონტაქტება, მისი ნაბიჯები, ხო? Ანუ ნახეთ, სწორი პოზიციისკენ უნდა გადმოვიდეს ესე. Გესმით, გიახლოვდებათ, ანუ გიახლოვდებათ მომავლიდან მოდის. Ხოლო თუ იქნება აი ასე, აქეთკენ გადმოხრილი, მაშინ ეს უკვე არის წარსულში გადასული. Ანუ თქვენი ურთიერთობა დასრულებულია, შორშორ ხართ, დისტანცია თქვენ შორის და ასე შემდეგ. Თუ ეს არგანი არის ესე იგი როგორ აი ესე თუ ასეთ პოზიციაში ამოვა აი ესე მოკლედ გიხასიათებთ ამ დასტას მის მნიშვნელობას თუ ეს არგანი ასეთ პოზიციაში ამოვა მაშინ ეს იმას ნიშნავს რომ სამყარო რაღაცა გამოწვევებს გიგზავნით რაღაცას ითხოვს თქვენგან გესმით რაღაცას ითხოვს ანუ ფრთხილად იყოთ ურთიერთობასთან გაუფრთხილდეთ ურთიერთობას რომ თქვენგან მოდის აი ესეთი რაღაც ისეთი საკითხი ისეთი დასალაგებელი სიტუაცია რომელიც საჭიროებს მოფრთხილებას და ასე შემდეგ აბა ვნახოთ ახლა აი აქეთკენ აი ეს სიტუაცია კი ეს არის წყალქვეშა დინებები და მიანიშნებს საშიშროებაზე რომ შეიძლება თქვენი ურთიერთობა გაფუჭდეს რაზედაც უნდა გაამახვილოთ ყურადღება და რაც უნდა რის მიმართაც უნდა იყოთ ფრთხილად. Აი ესე მუშაობს ეს ტარო. Ეს ისე მოკლედ დავახასიათე ეს დასთა, ვისაც აინტერესებს. Რაც შეეხება მომავალი კვირის პროგნოზს, ნახოთ აბა რა მოდის თქვენკენ, შევეკითხოთ წრიულ ტაროს. Რა უნდა გაითვალისწინოთ, რასთან უნდა იყოთ ფრთხილად? Რა გამოწვევები გაქვთ სამყაროდან? Რა სიტყვა სამყარო თქვენგან, რა მოდის, რა მიდის თქვენი ცხოვრებიდან და ასე შემდეგ. Შევეკითხოთ. Გავერთოთ, არ გაასერიოზულოთ ეს ინფორმაცია, რაც არ უნდა იყოს. Მივიღოთ როგორც გართობა. Მე ძირითადად პოზიტიურ ასპექტებზე ვამახვილებ ყურადღებას. არ გვინდა ჩვენ ნეგატივი. Უნდა ვიყოთ პოზიტიურად განწყობილი. Კარგით. Თლიანობაში როგორ ხედავს თელ კვირას, მომავალ კვირას ნახოთ აბა. Როგორ ხედავს მომავალ კვირას. Აქ ამოვიდა ესეთი არგანი მარჯვნივ ქვედა კუთხეშია დახრილობა. Აქ უნდა გაითვალისწინოთ თქვენ რაღაცა სიტუაცია, რომელიც მოდის ქალბატონისაგან. Უსიამოვნება. Ეს სიტუაცია შექმნა ქალბატონმა. Ამ ქალბატონს თავისი პირადი ცხოვრება აქვს ძალიან ისეთი, რომელიც დიდ ბედნიერებას არ წარმოადგენს მისთვის. Მთელი რაღაცა ნაწილი ცხოვრებისა გავლილი აქვს. Არ არის კმაყოფილი თავისი ცხოვრების და იცით რა არის ხასიათი აქვს გაფუჭებული ამ ადამიანს, ნუ რაღაცნაირად ერევა სხვის ცხოვრებაში, ცხვირს ყოფს სხვის ცხოვრებაში და ნუ აი ასეთ ცხოვრობს. Აი ასეთი ინფორმაციებით იკვებება, ასეთი ენერგიებით იკვებება. Იმიტომ რომ სხვანაირად მისი ცხოვრება ძალიან უაზრო გახდებოდა. Ასე რომ გაითვალისწინეთ ქალბატონი ან სიტუაცია, რომელიც იკვებება თქვენი ენერგიით. Აი ესეც შეიძლება გავშიფროთ ეს არგანი. Სიტუაცია, არასასურველი სიტუაცია, რომელიც იკვებება თქვენი ენერგიით. Ეს არის მეორე მნიშვნელობა. Და ამ სიტუაციას ქმნის უფრო ქალი, ქალბატონი. Ნახოთ აბა, კიდევ რა შეიძლება წამოვიდეს ამ ქალბატონისაგან. Ამ ქალბატონისაგან, ნახეთ, წარსულში, წარსულისკენ გადადის, ძალიან კარგი, წარსულში გადადის ის თქვენი ეჭვები, თქვენი აი ფიქრები, როგორ მოვიქცე, რანაირად მოვიქცე, ანუ ეხლა უფრო დარწმუნებული ხართ, რანაბიჯებსაც გავთ, აი კი ბატონო,
გამოწევა თქვენგან, რომ იყოთ უფრო მეტად აქტიური და რომ დაელოდოთ კვირის წარმატებას, რომელიც გელოდებათ აი ამ მომდევნო კვირაში. Რაღაცა წარმატებისთვის იღავით მზად, რომელიც მოიჩქარის თქვენთვის უახლოვეს დღეებში. Აქ ჩანს თქვენი მხნეობა, ენერგია, დაწინაურება, ხელფასის მომატება, ან მეტი შემოსავალი. Რაღაც სიტუაციაში გამარჯვება, რომანტიულ ურთიერთობაში, ასე ვთქვათ, აქაც კმაყოფილება, გამარჯვება რაღაც სიტუაციაში. Მოკლედ თქვენ წამოიყვანთ, როგორ იცით, აი დაიმორჩილებთ მოკლედ პარტნიორს, თქვენ ჯგუფზე წამოიყვანთ და ასე შემდეგ. Ურთიერთობის აღდგენა, შეხვედრა მასთან. Მოკლედ მეფეა და კვირის განმავლობაში თქვენ იგრძნობთ ამას. Იგრძნობთ, რომ იქნებით ძლიერი და გაძლიერებული. Კვირის განმავლობაში, აბა ვნახოთ კიდევ რა შეიძლება გამოჩნდეს. Კვირის განმავლობაში. Როგორ ხედავს მომავალ კვირას, ვნახოთ რა უნდა გაითვალისწინოთ. Კვირის განმავლობაში თქვენ სასწაულად გაძლიერებული ჩანხართ. Მე არ ვიცი, სამყაროდან მოდის იდეები, ფიქრები, ნუ პოზიტიური, რომელიც თქვენ წაგადგებათ სამომავლოდ. Წარმატება მოდის, რაღაცა მისტიური უნარები მოდის, ტელეპათიური უნარები მოდის. Ამას შეხედეთ. ამოდიხართ როგორც ჯადოქარი, როგორც მაგი. Და ამის გვერდით კიდევ ეს. ესე იგი, ამასთან ერთად თქვენ გაძლიერდებით, რაღაცა წარმატებაც მოდის. Დაწინაურება, ხელფასის მომატება, შემოსავლის ნაკადის გაძლიერება, აგრეთვე რომანტიულ ურთიერთობაში ცენტრში ყოფნა და თქვენი პარტნიორის, ასე ვთქვათ, მორჯულება. ამას ყველაფერს ამტკიცებს აი ესეც. თქვენ ხართ მომავალ კვირაში თქვენი ცხოვრების, ასე ვთქვათ, ჯადოქარი, მაგი. Თქვენს ხელთ არის სხვადასხვა ბერკეტები და თქვენ შეძლებთ ამ სიტუაციების სათქვენოდ თქვენს ჯგუფზე წარმართვას. ძალიან საინტერესო ორი არკანი ამოვიდა აი ესეთი. Აგრეთვე მოდით შევეკითხოთ ახლა ამის პარალელურად შევეკითხოთ რა უნდა გაითვალისწინოთ თქვენ მომავალ კვირას. Გარდა იმისა, რომ აი ესეთი გაძლიერებული ჩანხართ, რასთან უნდა იყოთ ფრთხილად? სიფრთხილე ყოველთვის საჭიროა, მოეთხოვება ადამიანს ყოველთვის სიფრთხილე. კი ბატონო, ამისანა წარმატების და რეტუან გაძლიერების ფონზე ჩანს აგრეთვე ბრძოლის უნარიანობაც. ისეთ იბრძვით ვიღაცის მიმართ, იბრძვით რაღაცის მოპოვებისთვის, თქვენი სიმართლის დამტკიცებისთვის. მაგრამ ეს არ არის, იცით, გასაღიზე. ისეთი გაღიზიანება ჩანს, რომ აი ზედმეტია ცოტა. როგორც ჩანს, ზოგადად საერთოდ ენერგიის მოზღვევას გრძნობთ თქვენ მომავალ კვირაში და ეს ენერგიის მოზღვევა აისახება თქვენს აგრესიაზედაც. აი ეს უპირატესობა მომავალ კვირაში, რასაც თქვენ გრძნობთ, ეს რომ მაგის რაღაცა უნარები გაქვთ, აგრეთვე კვერთხების მეფის რაღაცა ძალა გაქვთ და გაძლიერება და რაღაც წარმატებულობას გრძნობთ, აი ეს ხიბლში გაკეთებთ, გესმით? და მეტის სურვილს იჩენთ რა, მეტი და მეტი გინდათ კიდევ. და აი ეს მეტი და მეტი უკვე აგრესიაში გადადის რაღაცა ნაწილობრივ. აი ცოტა ეს აკონტროლეთ. მერე უკვე იცით, თითქოს ძალმომრეობაზე და შეიძლება გადახვიდეთ, რაღაცა მეტი მოინდომოთ. ეს საერთოდ ახასიათებს ადამიანს, რასაც მიაღწევს, კი ბატონო, ღვთისმადლი, ყველაფერი, მაგრამ კიდევ მეტი უნდა. აი ეს არის ის თემა, რაზედაც გითხარით, რომ მეტში გადადიხართ უკვე ზედმეტობაში, ამას უკვე თქვენ უმატებთ. გესმით, თქვენი მხრიდან მოდის უკვე ეს ზედმეტობა, რომ მეციტხოთ კიდევ. იმიტომ რომ თქვენ ეს წარმატებას შეცდომაში შეყავხართ, რომ კი, როგორ არა, მე ასეთი ძლიერი ვარ და მოდი ამასაც მოვითხოვ, რატომაც არა. მოდით ვნახოთ, აბა, აი აქ რამდენად მართალი ხართ. სადაც ითხოვთ ცოტა მეტს. აჰა, ეს დაკავშირებულია ქალბატონთან, ნახეთ. ნახეთ შემოგევლე, აი ეს ამოვატრიალებ როგორც ჩანს.
Mi-arvici că tu ești logorcians, marginidan modis, es, marginidan modis, calbatonis, sevda, ai antkvens, saxielis gamo, kulnatkenia, kulnatkenia, da sevdiania is, upro metselo dat kvengan, magram metis am suharot, nu, vermi gotu. Armii go, imit omrom, ubrat cu energie cot izgonire bada mut mine ba. Tkvent ce tot maga cu tăşe boli, gibat ana. Abam n-a hot eclam, dalageba am situaţii, dalageba momaval viras am situaţii, dalageba. Acțans tkveni agresia seir tot ai n-aht agresiuli mama gatii chans, da amovide seir tot. Ai ese, tauque. Tu ai nați nobi reptum, tu ai agresit, pe vremes apucept, dar s-ar tot uarsam bopticit, uarsam bopt, ai aset mitcomaze. Agresit gama jubule de men, ginehat. Și el va arăta tot ahnit ho, gama juba mispareci hos, magram. Sul mudam, braut verikneva, zic ea de men, gama jubule, mitro. Amușau deba sam aros daut relicanonebi, da bumerangis principit ubrundeba damians. Am agresii sa pasuhot. Sfada sfanairat ubrundeba. Avant opobit ubrundeba. Sam sahurši krahit ubrundeba. Finansori kakotrebit ubrundeba. Bevrira cudiramit ubrundeba. Amitom agresia sa etot arari gamartlebuli arcert shemtkhovashi. Sheleba droebiti gamartjoba mogitanot. Magram, ეს არ მხოლოდ დროებითი და ისეთი სიმწარე შეიძლება მოყვეს შემდეგ მომავალში, რომ თავბედი გაწყვილინოთ. Ვნახოთ აბა, როგორ ხედავთ თქვენ ამ კვირას, აი ამ კვირის მნიშვნელობას ვნახოთ აბა, როგორ ხედავთ თქვენ ცხოვრებაში, რას მოგიტანთ აი ისეთ ტყუის სასწავლებელს, რას მოგიტანთ ეს კვირა, გარდა იმისა, რომ ჩანხართ აქ როგორც მაგი თქვენი ცხოვრების და აგრეთვე კვერთხების მეფე გაძლიერებული. Სხვათაშორის კვერთხების მეფეზე მინდა კიდევ ვთქვა, რომ ეს ადამიანი არის ცხოვრება გამოვლილი ადამიანი და საკმაოდ მიღებული აქვს გამოცდილებები. Უკვე დაბრძენებულია ეს ადამიანი, შემდგარი პიროვნება იცით, შემდგარი იცის, რასაც აკეთებს, რაც არ უნდა გააკეთოს. Ესეც იცის, რაც გაუკეთებია და შეცდომა რო დაუშვია, ესეც ამასაც აცნობიერებს, ესეთი მამაკაცია. Მაგრამ საერთოდ მასში დევს რაღაცა ბრძანებლური. Მეფეა ბოლოს, აბა როგორ გვინდა ახლა? Კვერთხი უჭირავს, ნახეთ თან როგორი გაძლიერებულია კაცი. Ხო და ნახოთ ახლა შემდეგ რას მოგიტანთ აი ეს კვირა. Ой. Გრძნობებში, მეფე გრძნობებით. Ехла гаме ухди, ро эс гашла арис мамакацისთვის. Хо, эс гашла мамакацებისთვის, იმიტომ რომ სულ мамакаცე ვლაპარაკობ ჩემ დაუნებურად. Ай нахეთ, мамакаци, რომელიც ამოდის ამავიდროს შეყარებული, ეს ის არის. ერთი და იგივე, გაძლიერებული მომავალ კვირას, რაღაცნაირად სულიერად, ფსიქოლოგიურად, ენერგიულად და აგრეთვე გზნობები მისი. Ai ese. Sigurul este ticărznoba, rom, sulunda e ușor parabul adamien. Vela asakši. Sigurul e ahal gazeta web adamien. Slips adlips. Sigurul e ruce și parabul adamien. Mașini hormone bit mușaubza. Hormone birom activ oben. Ruce activ urat mușaubben. Mașini chatfalit rom. Organism e ahal gazeta odeba. Ruce hormone biare mușaubben. Ai mere aris. Mere tgebau cu sibere. Ce mă gargebo, opiului gavit, dit hans, șeguarebulebi, ai ase. Ești nargamugivat, meoreze i gavit șeguarebule, meoreze nargamugivat, șeguarule, mesameze, ubralot, oveltis i gavit șeguarebule. Tot șeguarule, aris uzarmazari, iseti, pozitivuri, zalian, magal vibrație, bian, energia, romet, adamez, ubralot, ajam teleps, mis biovel supro natels htis. Da gândit rom mereu sol argi ragatze bi gaag etot xome. Iseti magiuri crucno basi barul. Argit didi ma doparom mi gure didi ma doparom mis minet cemu argi barom.
საერთოდ ვამბობთ რომ მამაკაცებისთვის არ გამშალო მეთქი ტარო, მაგრამ ეხლა როიტყვენ, აი შემოვიდა ეს ინფორმაცია და უარი ვერ ვთქვი რაღაც ისეთი კარგი, კარგად დაлагდა ყველაფერი და კარგი ინფორმაცია იყო მამაკაცებისთვის. Სულის სიმშვიდის, ცხოვრების დაлагების, გაწონასწორების და ჰარმონიულობის პერიოდი გექნებათ მამაკაცებო თქვენ. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, დააწყაბეთ. თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია. პირადად თქვენთვის რომ ამ ინფორმაციამ იმუშაოს, ეხლა არ იყო ცუდი ინფორმაცია, ხო? იყო მშვიდობიანი ინფორმაცია, იყო გაწონასწორებული ინფორმაცია და მე ვერაფერი ვერ დავინახე აქ ნეგატიური. Თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, როგორც სამოტივაციოდ, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება მათ, ვისაც პერსონალურად მოგესწრებათ ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ დამიმესიჯოთ 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გამშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ შემოკარგებულ. მომავალ შეხვედრამდე.